ჩვენ ხმოვიყოფებით ხობის მუნიციპალიტეტში ღვთისმშობლის სახელობის სამონასტრო კომპლექსთან, რომელიც მართლაც რომ უნიკალურია და ძალიან ლამაზი კომპლექსია, ერთ-ერთი გამორჩეული ჩვენს რეგიონში, რომელიც რამოდენიმეჯერ განვითარებული სტიქიური მოვლენების შედეგად სერიოზულად დაზიანდა, კერძოდ სამრეკლო იყო ჩამონგრევის პირას, გადმონგრეული ჰქონდა ღობე, რომელიც გარს ატყია მონასტერს და პლუს ამას მეწყობრივი პროცესები იყო ფერდზე განვითარებული. შესაბამისად მიღებული იქნა გადაწყვეტილება და გამოინახა თანხები და დაფინანსების თანხები და დღეს ჩვენს დაახლოებით 3 მილიონ ლარამდე ხარჯავთ იმისათვის, რომ აღმოვხვრათ ეს სტიქიური მოვლენების შედეგად მიღებული დაზიანებები, გავამაგროთ ფერდი, გარდა ამისა აღვადგინოთ ხობის სამრეკლო და ამ სამუშაოებთან დაკავშირებით შემიძლია ის ითქვას, რომ ძალიან ხარისხიანად და სწრაფით ტემპით ვითარდება სამუშაოები და სულ მალე აღდგენილი იქნება თავიდან ბოლომდე, ბევრად უფრო გამძლე და ბევრად უფრო ლამაზი იქნება აქაურობა სამუშაოების და პროექტის დასრულების შემდეგ.